Alta Scola. Shobelta Skoli sponsoria Humana Sabosho Biopiurebi, Tsuenebi, da Sadilebi. Damzadebulia 100% germanuli, ekologiurat supta organuli nedleulisagan. Humana, mudam baushis sigvarulit. გამარჯობა, ეს არის გადაცემა მშობელთა სკოლა, გადაცემას პირდაპირ ეთერში ჟურნალისტი მანანა მახარაძე უძღვება. თქვენ გვისმენთ ახლა ჩვენ რადიო ტალღაზე FM 102.4 და ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ინტერნეტით საიტზე radio1.g. და დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში ტელეფონებზე 240-91-92 და 240-92-92. ჯანმრთელი ზურგი, ასეთია ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. დარწმუნებული ვარ, ცხოვრებაში ერთხელ მაინც შეუწუხები ხართ ზურგის ტკივილს, მაგრამ დღეს ჩვენზე კი არა, ბავშვის ხერხემალზე ვისაუბრებთ. ზურგი ბავშვს არ უნდა სტკიოდეს. რა უნდა ვიცოდეთ, რომ ხერხემლის პრობლემებმა ჩვენი შვილები რაც შეიძლება გვიან შეაწუხონ? რას ნიშნავს სწორი დგომა? როგორ გავაძლიეროთ ზურგის კუნთები? რომელი მოძრაობებია სახიფათო ზურგისთვის და რომელ ძირითად წესებს უნდა მივზიოთ, რომ ხერხემალი გვქონდეს ჯანმრთელი? ამ თემაზე სასაუბროთ დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, კლინიკა მედსის სამედიცინო რეაბილიტაციისა და სპორტული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ქალბატონი მანანა რუხაძე. გამარჯობათ, ქალბატონო მანანა. და ასევე ჯანმრთელობისა და რეაბილიტაციის ცენტრის ხელმძღვანელი, ექიმი კინეზოთერაპევტი ეკაშე შაბერიძე აგვიხსნის, რას ნიშნავს კინეზოთერაპია. და პირველი შეკითხვა ასეთი გვაქვს, რა თქმა უნდა, მოდით აქედან დავიწყოთ. ზურგზე გასაგებია, რომ ლაპარაკოთ ჯანმრთელ ზურგზე, და ეს ეხება სკოლიოზს ჩვენი გადაცემა. სკოლიოზი ყველასათვის ცნობილი სიტყვაა, სხვათაშორის ყველა მშობელი ძალიან ყურადღებით არის დღეს ამ პრობლემის მიმართ, თავის ბავშვებს უყურებენ, ამოწმებენ, იმიტომ რომ გარკვეული განათლება ამ კუთხით კარგად არის დაყენებული, სხვათაშორის ამ ცოდნის შეტანა ჯერ კიდევ ყველა პედიატრის მიერ, რომელიც ბავშვს უწევს კონსულტაციას წლების განმავლობაში. მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ ახსნათ, ქალბატონო მანანა, რა არის სკოლიოზი? ეს დაავადებაა ზოგადად ასეთი, თუ ადგილობრივი მხოლოდ ზურგის პრობლემა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მინდა გითხრათ, რომ სკოლიოზური დაავადება არსებობს, ესეთი ნოზოლოგია, რომელსაც ახასიათებს სამი წამყვანი სიმპტომი. ეს არის ხერხემლის გამრუდება ფრონტალურ სიბრტყეში. ეს არის ფრონტალურ, ანუ შუბლის პარალელურ სიბრტყეს ქვია ფრონტალური სიბრტყე. შუბთან შედარებით, ანუ გადახრა რა, რომელი ყავს ხარეს. ანუ ესე იგი, შუბლზე რომ გაატაროთ სიბრტყე, ესე მიაფაროთ ფურცელი და მიყვეთ ამას, იქ არის გამრუდება. არის მეორე სიმპტომი, ეს არის ტყელტერფიანობა, და მესამე სიმპტომი, ეს არის შუილი მწვერვალზე, ანუ გულის შუილი პირველი ტონის შემდეგ. საქმე ის გახლავთ, რომ ანუ ეს არის სიმპტომები, რითაც ვლინდება თვითონ დაავადება. სკოლიოზი არის სკოლიოზი როგორც სიმპტომი. სკოლიოზის სიმპტომი ძირითადად ეს არის გამრუდებული ხერხემალი ფრონტალურ სიბრტყეში. შეიძლება ის იყოს სხვადასხვა ხარისხით გამოხატული. უბრალოდ პირველს მინდა დავამატო ის, რომ სკოლიოზური დაავადება იმიტომაა მისახედი და ბავშვობის ასაკიდან საყურადღებო, რომ ის ძალიან ხშირად არის ზოგადი დისპლაზიის გამოსახულება. ანუ დისპლაზია უნდა განმარტოთ, რომ ჩვენ ქონდა ამაზე გადაცემა, შემაერთებელი ქსოვილის სუსტად განვითარება. რომელს რადიაგნოსტას დღეს ძალიან ხშირად სვამენ ხოლმე პედიატრები სამშობიაროდან გამოყვანისთანავე. კი, ესეც მინდა გითხრათ, რომ მშობლები ფიქრობენ, რომ ეს მხოლოდ არის მენჯბარძაყის პრობლემა. არა, მენჯბარძაყის განვითარების პრობლემა. სხვა თავს მას ახასიათებს რამოდენიმე ისეთი სიმპტომი, რომ მშობელმას თავისუფლად შეიძლება აღმოაჩინოს. ერთ-ერთი არის ხერხემლის გამრუდება, მეორე არის აი როდესაც ხელებს განზე გაატანებთ, გააშლევინებთ და ჭარბი გაშლა, ანუ 180 გრადუსზე კი არა, ცოტა მეტია. ანუ ვერტიკალურად ამოვარდნილია იდაპის ჰიპერმობილურ უფრო გამობურცულია ხელის შიდა მხარე. კი, არის გაშლით, უნდა ვიყოთ 180 გრადუსზე. ეს არის ცოტა უფრო გაშლილი იდაპის აღსარი. ესა შემდეგ დისპლაზიის გამოსახულ ეს არის, რა ქვია,
ჩვენ კიდე აი ბავშვები რო იჯიბრებიან ერთმანეთს თითი წერა თითი მიიტანონ ხელის მტევნის წერა ანუ ეს მოქნილობაზე კი არ მიუთითებს პრობლემაზე მიუთითებს ეს პრობლემაზე მიუთითებს შემდეგ არის კიდე თანკბილვის დარღვევა მხედველობის ასტიგმატიზმი ანუ არა ნუ სიელმე მოდით ესე ვთქვათ და ეს ყველაფერი არის ზოგადი დისპლაზიის გამოვლინება ჩვენ ანუ ჩვენ ჩვენ პრობლემა უნდა ვიფიქროთ რომ თუ აი ეს პრობლემები ბავშვს აქვს აერთი მაინც უკვე ტერფიც მათ შორის მაგალითად ტყელი ტერფი არა ეგა ან ვთქვათ ანუ შობელს ხარია რომ აი ჩემი შვილი ისეთი მოკლილია და ისეთი კარგად ხმარობს ხელი გადააქვს ზურგს უკან აი ეს არის და ძალიან დიდი პრობლემა შემდეგში ძალიან დიდი ცირკის სახიობებს ბაძავენ ხოლმე ძალიან მოკნილად გადააქვთ ხელი მარჯვენა ხურდა თავ ესე იგი არ უნდა გვიხაროთ ეს არა რა თქმა უნდა მხატვრულ ტანზანჯიში ის დადის ამაზე და სპორტს მისდევს და არის ასეთი მოკნილი იმას არ აქვს ეს პრობლემა დიდობაში მოზრდილობაში თუ კუნთი პარალელურად მიყვა განვითარდა და არ მისცა ხერხემალ საშუალება რომ გამრუდდეს მაშინ ყველაფერი მიდის კარგად მე მაგალითად ყავს გაზრდილი ბალერინები. ერთი ბავშვი მომიყვანეს, იყო დაახლოებით 11-12 წლის გოგონა, ისე ძალიან უნდოდა ბალეტზე სიარული, რომ ვერ უთხარი, რომ არ უნდა ევლო, არა და არავითარი ხტომები. ქონდა რამე პრობლემა? ქონდა, სკოლიოზი ქონდა, პირველი ხარისხი კარგად გამოხატული, გადადიოდა თითქმის მეორეში და მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება. ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ, რომ ყველა სპორტზე და ცეკვის ყველა სახეობაზეც არ შეიძლება. არ შეიძლება, მაგრამ აი ხო გამახსენდა ეს შემთხვევა, რომ როდესაც არის მაინც ასეთ და სურვილი დიდი ეს ბავშვი წლების განმავლობაში დადიოდა ბალეტზე. მაშინ გავაკეთეთ ეს, სამჯერ დადიოდა ბალეტზე, სამჯერ დადიოდა სარეაბილიტაციო კლინიკაში და გავზარდეთ ძალიან კარგი გოგონა, რომელიც მათ არც ის დაიკლო, ასე ვთქვათ, ბალეტის პროფესიაც ალბათ დაეუფლა და პარალელურად მოხდა მისი არ განვითარდა სკოლიოზი. ყოველ შემთხვევაში, ეხლა წეღავ თქვი, რომ სკოლიოზური დაავადება არის, როცა ესე ძალიან ზოგადი გამოვლინება, სხვა რაღაცებიც აქ, აი რაც ჩამოვთვალე. მხედველობა, თანკბილვა, როცა თანკბილვა ცუდი აქვს, ან მხედველობა სიელმე აქვს ბავშვს, მშობელმა უნდა იყოს. თავს არასწორად იჭერ შეგიშეს ამისა და ეს უკვე არ იწევს, ესენი შეთანხმებული სიმპტომები არიან და აუცილებლად შობელმა უნდა იყოს. რომელია წამყვანი ანთი? ზოგადი დისპლაზია. ზოგადი დისპლაზია წამყვანი ეგა. საერთოდ მშობელმა ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციოს იმას, რომ ბავშვი არასწორად ზის, არასწორად გას, ფეხსაცმელს თქვათ არასწორად ცვეთავს ერთ მხარეს შეიძლება ზედმეტად. ჯდომის დროს იღლება და ხშირად უნდა წამოწოლა. აი ესენი თუ რომელმე ეყნობა იდაყვებს და ცდილობს თავის დაუნებურად რომ განტვირთული იყოს ხერხემალი, აუცილებლად უნდა მიაკითხოს სპეციალისტს, რომ რაღაცა არის ამაში პრობლემა. გასაგებია ყველაფერი და მოდით ესეც გითხარით, აი როდესაც ვთქვათ ბავშვი ჩამოუყალიბდა სკოლიოზი, არ აქვს მნიშვნელობა რომელი ხარისხის, ამაზეც ვისაუბრებთ ჯერ რომ აქაც არის განსხვავებები. რა ზიანდება თავად ხერხემალში? ხერხემალში ზიანდება პირველ რიგში მალთაშუა დისკი. ესე იგი ხტილოვანი ნაწილი რომელიც არის. ანუ ორი მალის შემაერთებელ ადგილს ქვიაში მდებარეობს მალთაშუა დისკი. რითიც მოძრაობს. ამ დისკს აქვს თავისი სტრუქტურა. პირველი არის ფიბროზული რგოლი, რომელიც ჩამაგრებულია ზემოთ ქვემოთ მალებზე. მეორე ეს არის ფიბროზული რგოლები, რომლებიც მთელ განკვეთაზე, განუკვეთაზე შეინიშნება და შუაში არის პულპოზური ბირთვი. ეს პულპოზური ბირთვი არის ჩაწნეხილი ამ დისკში და ასრულებს ამორტიზაციის ფუნქციას. როდესაც სკოლიოზი ვითარდება და ხერხემალი რომელიმე მხარეს გარდაიხრება, ეს პულპოზური ბირთვიც იქ რომელიმე მხარეს არის გადახრილი. თუ ეს ასია, შეიძლება იმას მოყვა შემდეგ მალის სხეულის სტრუქტურული ცვლილებებით და შეიძლება მალამაც შეიცვალოს ფორმა. ამას ჩვენ ძალიან ხშირად სურათი რატო გჭირდება რენტგენის, ისე კი ვხედავთ რომ სკოლიოზია, მაგრამ რენტგენს ვნახულობთ, არის მალის სხეული შეცვლილი თუ არა. ანუ მოხრის კუთხეში ხშირად აი ეს აქტიური მალა გაცვეთა ხდება, აი ეს სწორად ამბობ. სოლისებრ ფორმისკენ არის ტენდენცია. და შესაბამისად იქ ალბათ იქიდან გამომავალი ეკა ნერვებიც
მოისრისება და იყვის როს კივილს არა? ახალ გაზობაში კიდე ნაკლებად ეს უკვე იმაში. Ну, ჩვენ ბავშვებიდანვე უნდა ვიცნოთ ხერხემალზე მთავარი ეს არის და ამიტომაც ვაკეთებთ ამ გადაცემას რომ მიიღო მშობლებმა მონაწილეობა. Ან მშობელს აინტერესებს ხოლმე რომ აი გამოსწორებადია, სწორდება, შეიძლება მაქსიმალურად სრულად გასწორდეს. აი მე ხშირად გამიგია, ეკა რა კარგია რომ ამაზე დაიწყეს საუბარი, იმიტომ რომ ხშირად გამიგია სხვა შეზე ექიმებისაგან რომ თუ ჩამოყალიბდა გარკვეული ხარისხის სკოლიოზი, ის არ გასწორდება, უბრალოდ მთელი ცხოვრების მანძილზე ადამიანი უნდა ეცადოს რომ შეინარჩუნოს და უფრო მეტად არ გამოდეს ასეა? იახა ეს თუ შეიძლება სრულად სხეული რო განიცდის ცალმხარეზე ვთქვათ და ანუ გარკვეული ხარისხის სკოლიოზის გამოსწორება უკვე აღარ შეიძლება. უკვე აღარ შეიძლება. მაგრამ ზოგიერთი თუ ძლოვანი სტრუქტურა უკვე შეცვლილია, იქ უკვე გამოსწორება ძალიან ძნელია. მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა გრადუსები, რასაც გვაძლევს ფუნქციური გრადუსები, ანუ წოლში და დგომში განსხვავება, ეს თუ გავანულეთ, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა ჩვენ შემთხვევაში. ცოტა უფრო კიდე ახსენი, რა არის წოლში და დგომში. ჩვენ საერთოდ როცა მშობელი მიმართავს სამკურნალო ფიზკულტურის სპეციალისტს, ჩვენ ვითხოვთ ხოლმე ქალბატონმა ხოლმე რენტგენს. რენტგენს წოლიარე მდგომარეობაში და ფეხზე დგომში. დგომში უფრო მეტად არის, რა თქმა უნდა, გამოხატული სკოლიოზი, ვიდრე წოლში. აი დგომში და წოლში განსხვავებას გრადუსების, დაახლოებით არის ხოლმე 4-დან 10 გრადუსი, 11 გრადუსი შეიძლება იყოს განსხვავება, ეს არის ფუნქციური გადახრა, ან ფუნქციური განსხვავება გრადუსების. აი ეს არის ზუსტად ჩვენი სამუშაო, სამუშაო გრადუსი, რომელიც შეგვიძლია აი გამოვას სწორად, ანუ ნულზე თუ დავიდა ეს სხვაობა, ესე იგი ძალიან დიდი, ძალიან დიდი შედეგი გვაქვს. რა რისხარზე ხდება ეგ არის თავარი? რისხარზე? ეს არის კუნთების, კუნთური კორსეტის შექმნა. ზუსტად ეს რაც კითხვა უნდა დამესვა მე. ხერხემალი და ჩვენი ჩონჩხი საერთოდ მთლიანად, ესეთიც მთლიანად მოძრავია, ხო ვინახავს ჩონჩხის ფიგურა აბსოლუტურად ერთმანეთზე ჩამოკიდებული რაღაც ნაწილი, მაგრამ რა ამაგრებს ხერხემალს, რას უჭირავს ჩვენი სხეული? ხერხემალს არა, მე მგონია რომ ხერხემალია რაც არის. მარტო ხერხემალი არა, რა საკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია კუნთური სისტემა. დისპლაზია სხვათაშორის ძალიან ხშირად კუნთების დისპლაზიაშიც, ანუ თლად კარგი ფუნქცია არ აქვს. ცუდი კუნთური სისტემა აქვს. ბავშვს ინჯავთ, არის გამხტარი, დისპლაზიური და ზოგი გეუბნება აი ცურვაზე დამყავ, ცეკვაზე დამყავს, მაგრამ კუნთი ცუდად ექვემდებარება. მოდუნებულიც არ არის, აი მობილურია, აი როგორც რეზინი ისეთი. აჰა, ზედმეტად რბილია, აი უფრო ადვილენაზე რო თქვა, ზედმეტად ფუნფულა ბავშვი თვითონ. ანუ ტონუსი არა აქვს ისეთი ძლიერი, როგორიც უნდა ქონდეს. აი მაგ ვერთვებით, ეხლა მე ჩემი სეკრეტი მაგ ასე ვთქვა მაგასთან დაკავშირებით. ძალიან ფართოდ დავიწყე ამინომჟავების გამოყენება. ამინომჟავები მოგეხსენებათ, ეს არის ცილის შემადგენელი პატარ-პატარა სტრუქტურა, ანუ ამინომჟავები იკინძება ცილა. ცილა არის ყველა ქსოვილის წამყვანი სტრუქტურა. კუნთის, ძვლის, შემაერთებელი ქსოვილის, მყესების, იოგების, ყველაფრის. თუ ბავშვობიდან ჩვენ გავაძლიერებთ და ხანდახან იცით და თქვა შორის ფერმენტები არის ცილოვანი სტრუქტურა. თუ ის ფერმენტი არ არის საკმარისი რაოდენობით, მე ამას მოყვება უკვე რაღაცა არ ყოფნის ორგანიზმს. ანუ თქვენ დიეტას ნიშნავთ სპეციალურ ყვებას? არა, დიეტას არ ნიშნავ, ამინომჟავებს, ესე იგი პირველად ვცდილობ საბლეტირებული სახით არის. საბლეტირებული და კიდე ერთი რაღაც, ეს შეიძლება ცოტა ზვირიანსია მოვნება გახდა ამ ბოლო დროს, მითუმეტეს ფარმაციაში ფასებმა მოიმატეს, მაგრამ არის რატო არის მნიშვნელოვანი. ამინომჟავები არსებობს შეუცვლელი და შეცვლადი. შეცვლადი სინთეზირდება თვითონ ორგანიზმში. შეუცვლელი უნდა გამზადებული სახით მივაწოდოთ ბავშვს. ეხლა ვინ არის იმაში დარწმუნებული, რომ ჩვენ ყველა იმ შეუცვლელ ამინომჟავას ვაწოდეთ, რომელიც ბავშვს ჭირდება. ამიტომ წამოვიდა ამათ მედიკამენტებიც არ ქვიათ, ესაა საკვები დანამატები. აი ჩემ თვალწინ პატარებ ახალშობილებიდან ვისაც დაუნიშნე და ვინც წამოვიყვანე ამ პრეპარატით, მოდიან მადლობის სათქმელად, რომ აი ბავშვი გამსხვილდა, აი ბავშვი გაძლიერდა, ბავშვი ამის მადა მოემატა. ესე იგი რაღაცის დეფიციტი იყო. სამწუხაროდ ჩვენ არ შეგვიძლია დღეს გავაკეთოთ უკუჩვენებები ამ ამინომჟავებს არ აქვს. ესე იგი არ შეგვიძლია სპექტრი შევისწავლოთ, რომ რომელი ამინომჟავა აკლია. თუ ამას შევისწავლეთ, იმას მივაწუდით, მაგრამ ორგანიზმი ხა იმდენად ჭკვიანია, რომ რაც შეიძლება იმას არ შეიწოს, არ გამოიყენებს.
ne Ki, rasa cu iruelia. Tu la zecuna, guitras mare, mi-au brut midaru, untis, pactori, herhem, zdam ce eri funcții, șesrule, bașiari, o zdat hutmeti procenti. Anu, ert mesa medze medii, modis cumpse. Mi se dam ce eri funcții, dar nu știu nici alze, da, esepse, da, gravitație. Avaria, rog. Te dam iți arog vizita. Ai rato mare, sunt bau surce, ven, patara, sunt dați o sau ce, bat soț, vizi, arul, vidreț, ai, am hasă, gau, Ahat surua zera cheit leba, cavam xulat urat leba. Surua oval tui sar cheit leba. Echla rachan displaziur baushab ze saubrobdit. Displazia zogodat hipermobiluro basat nishnazda. Surua am shem tchovashi. Ideu proadzilereps mobilur, kontis mobiluro basta arkvats ops. Imitoro, rotsa displaziuria konti zalian znelat ekvemdebareba mkurnalobas. Zalian didi datortit da didi dozirebit vazlevt samkurnal fizkulturis vardishebs da vazlevt kidev izometriul datvirtvas ro kidev upro mobiluri ar gaxdes da kidev upro ar gaizardos amplituda saxsetshe mozhraobaze ro labarobit da amitom tsurva zalian sherchevitis khasiatis aris amshatshe ai ra shemtkhovashi am shemtkhovashi ar sheizleba ki magram es displazia romela sakamde gzeldeba es khom upro chvilobashi batovebs da tsala anu bavshobis asakshi su sheileba ipos es Tu ar ce-am făcut? Nu, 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 Eu tot aveți să vedeți, tavi din mea, cine are ucidit zâlian cu un rot sau câteva. Rasa care s-a calbatat. Odată tot chmetit lis. Oșul obașnătă că avșirea vitru cava câteva toale pris. Controlul ai mașină cu trei roare mala, expresul se bură. Eu am mai interesat certiera. Tu când rasul ucidit sportis romel zahes, ai ras mai ridos câte cu trebuit. Da sporti tu săi tot ai igivet surva șeit leba amistis aris recomandere bul calbatat. Mi zâlian mi dat cu un iazris mosme. Eu am pierdut metaris. Arar ori șpili gat, magram meori oșul obișnăm de gico gartul leba. La domnul ჩათვალეს რესტორატიმ პეპლისებური მალების შედეგი იყო გართულებაში რასგულის ხო გართულებაი ციტრას კიოდა ხერხე მალი და სკიოდა თეძო ვერ გადიოდა აჰა საერთოდ ვერ გადიოდა თემა კარგი კაბატონო არ და არ მოსილდეთ რადიო მიმღებს ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე მას შემდეგ რაც ჩავიწერთ მეორე შეკითხვას გისმენთ გისმენთ მოგესალმებით კაბატონო მან და მინდა კითხოთ როგორ იმ შემთხვევაში როდესაც ბავშვს აქვს ძალიან ბავშვი არის ძალიან გამხდარი და აქვს უსტი ზურგი აი როგორ უნდა მოვიქცეთ ამ შემთხვევაში კარგი გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე და მოდი დავიწყოთ პეპლისებური მალისაგან არც გამი პეპლისებური მალა ცოტა იშვიათი შემთხვევაა რასაკვირულია და ეს არის ანომალიური განვითარება თუმცა ანომალიას თუ მიუდგებით სწორად წავიყვანთ არც შეიძლება არ გამომჟანდეს უბრალოდ ორსულებთან დაკავშირებით მინდა აი მარტო ქალბატონს კი არ უპასუხო ყველა ორსულს პირველი მშობიერობა, პირველი ორსულობა, ჯერთი საერთო ზოგადად ორსულობა, ეს არის ხერხემალზე დაკიდებული სიმძიმე. ნაყოფი კიდია სრულად ხერხემალზე. ეხლა უცხოეთში მე ხშირად ვეძებ პრაქტიკაში როგორ იყენებენ ორსულებს, არ უნიშნავენ დამჭერ ქამრებს. მაგრამ ჩემი პირადი აზრია და თხოვნაა ჩვენი მოსახლეობის, იმიტომ რომ ქართველები ზოგადად მიდრეკილები ვართ საყდენ მოძრაობის სისტემის პათოლოგიისაკენ. მე არ ლაპარაკობ ეხლა გერმანელებზე, რომლებიც ისეთი დიდები არიან, ძვალით მსხვილი არ სხვა ეთნოსია, სხვა. ჩვენ ძალიან მიდრეკილები ვართ. Ამიტომ
აუცილებლად ორსულობის პერიოდში მით უმეტეს თუ ჰქონდა სკოლიოზი, ან რაღაცა. არ ქონია ხო, მაინც დაატარონ დამჭერი, ორსულობის დამჭერი ქამრები, ნუ სპეციალური ისინი კორსეტები ვით არის, რომელსაც ქვემოდან აქვს ამოდებული, რომ ეს ცოტა შეუმსუბუქოს და გადანაწილდეს დატვირთვა არა ხერხემლის რომელიმე ნაწილზე, წელზე, არამედ ცოტა მკერდზე, ცოტა ქვემოთ, რომ შეიკრას და მიეწეპოს რაც შეიძლება. Aman gvichuena is rom tu aseti ragatsa ar ganxortsielda pirveli orsulobis dros da tu shualedi pirvel da meore mshobiaro orsulobeb shori mshobiarobas davanebot tavi aris mtsire mashin meore orsulobis dros rogor tsesi vlindeba rats kalbatonma ekhla tkva ro soret meore dros gamouvlinda nu peplisebri არის უკვე ამას ჩვენ ვერაფერს ვერ შევცვლით, არც გამოცვლით და არც გვინდა გამოცვლა, უნდა წავიყვანოთ ჩვეულებრივი, როგორც 20 ხონდროს მკურნალობთ. ახლა 34 წლის გოგონა, ეს ბავშვი აღარ არის, უკვე ჩამოყალიბებული ქალია, სიმძიმეები სტარებას უნდა მოერიდოს, იმიტომ რომ ორსულობის დროს ხერხემლის ათოლოგიის პროვოცირება სწორედ სიმძიმეების აწევაში აი ქუწევთ. Ну, რამდენი კილო შეიძლება რო ასწიოს? იცით რა, ეხლა არ უნდა გადაიძაბოს, არ ვიცი, როგორც ეხლა ბავშვებზე ვამბობთ, რომ 10-დან 15 კილოზე მეტი არ უნდა ასწიოს. Არა, ეს პათოლოგიის დრო, როცა უკვე ჩამყალიბებული ბავშვი არ უნდა ასწიოს, მოკლედ, ან თუ ასწევს, უნდა ან ზურგზე ყავდეს მოკიდებული, ან წინ კერძზე მიკრული. აი ეს ისე რა ქვია, კენგუროებს რო წახიან, ესენი ძალიან პრაქტიკულად და უნდა წავიყვანოთ საერთო სიმპტომს უკურნალოთ. კუნთია სუსტი, კუნთი გავაძლიეროთ. ტკივილი აქვს, რაღაც ტკივილის მოსაშეშუპება, კომპრესია, რაც არის, იმას უნდა. ზოგადად მაინც უნდა მოემზადონ ფეხმძიმობისთვის. კი, აუცილებლად. იმიტომ, რატომ იცით, აი ხო გამახსენდა, რომ ჯერ კიდე 20 წლის წინ როცა ლექციას ვამზადებდი, ძალიან გამაცვიფრა იმ ფაქტმა, რომ 18 წლის ასაკის ახალგაზრდებს უკვე აქვთ კუნთური განვითარების დეფიციტი. აი ჯარში წამსრულებს ამოწმებდნენ, არა ჩვენ ქვეყანაში, და ჩვენ ქვეყანაში ალბათ კიდევ უფრო მეტია, იმიტომ რომ დიდად სპორტს არ მიყვება ჩვენი ახალგაზრდა მასიურობაზე მაგხედულობაში. თუ მიყვებიან, ყოველას რატომღაც მიზანი აქვს, რომ გამოვიდეს სპორტსმენი და სულაც არ არის ეს სავალდებულო. პირიქით, ძალიან ბევრი პაციენტები მყავს, აი სტუდენტები სხვათაშორის მოდიან ფიტნეს კლუბებში არასწორი ვარჯიშის დროს მიღებული ამა თუ იმ გადახრით. ისე რომ არ გვინდა ეს არადოზირებული, ორგანიზებული დატვირთვა, მაგრამ კარგია თუ წინასწარ მით უმეტეს გოგონები გაივლიან კონსულტაციებს. კარგი, და შემდეგ გადაცემ უპასუხოთ, ძალიან გამختარიაო ბავშვია, სწორედ თქვენ ამაზე კიდევ ასკვით, რომ კიდე გავიმეორე. არის თუ არა ეს რისკი, რომ განვითარდეს სკოლიოზი და შემდეგ უკვე რეკლამას გაუშვებ ჩვენი სპორტის. რისკი რასაკვირველია, არის იმიტომ, რომ სუსტია გამختარია, ნიშნავს, რომ მას აქვს კუნთური ქსოვილის დეფიციტი და კაცმარცის ზოლებში რა ხდება. ამიტომ მე ისე და ისევ დოზირებულ ფიზიკურ, იმიტომ არსებობს სამკურნალო ფიზკულტურა, რომ სამ ფიზიკური ვარჯიში, რომ არ მიიღოს სპორტული დატვირთვა. ეხლა სპორტში რომ მიყვანენ ბავშვებს, იცით, ყველას ერთნაირად ავარჯიშებენ. და არ შეიძლება ეს აუცილებლად იფერი მაგაზე, არ ვიცი, რამდენი სტატია მაგ დაწერა. ანუ მეთოდისთვის გამოცდილი უნდა იყოს. აუცილებლად, მან უნდა თქვას, რომ შენ შვილო გეყო ორი ირბინე, ორი წელი და ორი წრე. და შეიძლება მხოლოდ ნახევარი წლია საჭირო ამ ეტაპზე. იქ ხტომები, 1000 საკითხია, რომელიც მწვრთნელმა უნდა გაითვალისწინოს. მით უმეტეს, რომ მე წავიკითხე, რომ მანდამაინც ეს ხტომები და სირბილი კარგი არ არის, იმიტომ რომ ამ დროს ხდება დაცხმითი, ხო, გაწოლა, მომზადებელი შეხვდა ხერხემალი მაშინ ძალიან დიდ. როგორ თულა, თუ მომზადებელი შეხვდა ამ ხტომებს და დატვირთვას ხერხემალი, რა თქმა უნდა, იქით წაიყვანს, საითაც თვითონ უნდა არასწორათან. კარგით, ახლა მოდი დავთმოთ დრო ჩვენ სპონსორს, ჰუმანას ბავშვთა გერმანული კვების ორგანიზაციას და შემდეგ დავუბრუნდეთ ფიდეთში. მშობელთა სკოლის სპონსორია გერმანული ბავშვთა კვება ჰუმანა, რომელიც იყენებს 100% გერმანულ, ეკოლოგიურად სუფთანედლეულს და მინიჭებული აქვს ევროკავშირის ბიო და არა გენმოდიფიცირებული ნიშანი. ჰუმანა, მუდამ ბავშვის სიყვარულით.
Rundebit eterși, gădați-mi am șobătă școala, e la pirda pireteși, da, gurie, că telefonul e ora sormoții, otmoza tertmeti, otmoza tormeti, da, ora sormoții, otmoza tormeti, otmoza tormeti. Ce unii trebuie de risau briste mari, Gianurteli Zurghi. A da, studia și consultația scuiți, event, filisi, saham, cipo, sa medicină, universitetis, asociirebuli profesori, clinica medicis, sa medicină, reabilitații, sa da, sportul, medicinis, departamentis, Hanzuaneli, profesori, calbatoni, manina, ruhaze, da, Gianurteli, sa da, reabilitației centris Hemzvaneli, echimic, enezoterapeuti, eca șeșaberize. Magzilep Saubars, da, aia se tișe chitua Maxut Quentan, curuazul Saubrobdit, magram, gavarku e tronc, elastui, curuaz chiararis, mi s-a gebide, sunt da, auțilebat specialist, ma, echima, ai vis unda mi martul, n-a se cept hova și ortopedia cu ea, ma, tu ai romel specialist, unda mi martul, șobel, ma, sad. Iți trăcut atneli, am zis cum a Pasmoscația, magram, reabilitologul, n-am dulat cu statul, da, i-a zis, raga, etos, e ca ortopedi, sam diagnos, anu i se ubne paro, esia, esia, da, bașui, da, ușati care, raga, ce șeileba, raga, ce așeileba, magram, concretul, la romeli, da, tu ești amices, handa, han, curva, zalien, carchia, magram, oela și întoarce și iar, arăt ca tot un mega magnișna, are momente, bine, să sai tot arcuci deba. Mocnilo bizganuitare, ba, ikunte bizganuitare, ba, zamas, holo specialuri vargișe bit mohr, mev picropro, echimi reabilitologe biarien competenturi, fizicuri dat virtuis, sahe obisarcevași. Ano, ak consultația, garda ortopedisa, romeli strums diagnoz, unda reabilitolog ma gaza, zos, romeli sahis masaji, romeli are, carogorarises. Saher tot am paniari sam cumnelo piscultor, ai masaji, axenit masaji, aris tam hmare, pasiuri metodia. Magram, rikșem, tu vași, ai calbat una darega, da, scoară zalien ca ohtaria, o ce mi-i șuli, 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 șuli. Ai am șem, tu vași, masaj sa-ți am pani mnișne lobac, masaji sa tot cu echmare pe mai jucat zilele de sisclis, mi-o acceva ni utiere batatula, da, mi-am uprometat baș să. Magram, un sara zilele, masaji? Ei, rad cma unda. Zustat magași cu echmare pe masaji de strapișe de gigoac scholmero, simetriul at ganui tardes, cum tebi. Ani scunti romelis modul. Ani scunti romelis modul nebun. Ani da, cum ulia, rad cma unda. Da, este chima, este soretis, este chima, este romeli masaji, an romeli vargiși. Dar nici nu sunt ai soretis, scunti modul. Unde se schi gazilier de sromelți, gazilier să am scolios. Da, ai zustat, cavat, îmi mai ne vădă homet cu înhart, cu e nihele bio. Da, ai zustat, cu e nva getept, ai amis diferențire. Păi, îmi tăru, ai sisit cu aki nezoterapeutit, cu e tu sota uțhoa. Ai sis echimi, metodisti, romelți, am vargișeps nișna. Curnalos, Titon, tavat, titonari, misi. Anu e caris, isuiți, am argișef, sunt care. Am și țari, magram. Am și întrebat și indenet ca și de gebie, crunda, e practica, upro, scobrăvăm, ai pana, kinezoterapie, scentorise, am ținut universitate, am tavrăm institut. Iți trogurari, tu, unti, unda ganui tarde, schanda hanari, me iradat, da scopsa surce, tavk ide electrostimulație, scunti stimulație. Fizioterapie, aparatul e fizioterapie. Zoga da tu trăci fizioterapie și dispoi la peri. Rați fizicuri metode, psucav și de vada. Fizicuri metode, pe gagebulia, rogorți, scheulis gan curneba. Da, mă, medicamente, psați gulis fobe, șirat. Arasulis, arame, scheulis gan, utrăci, e se ade, cuent, nel, nel, max, te se maze, gada, utiot. Magra, misit, cum am indarom. Zalia, șirat, scoliozuri, da, vade, bizros, un tebiari, arasimetriulat, daci imuli, zogi zalian daci imuli, conturi baliș svețahi, tisa, șecum șuli conti, zogi are gațelili. Echla, ai, kinezoterapeuta. Iscauadzliero, rom, herhem, scasore, biscen, biscen. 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 Iscauadzliero, Ce
მეერე ტელევიზორი, ძირითადად სპორტს ძალიან ცოტა მისდევს, იმიტომ რომ იმიტომ ბევრია ძალიან აქ მიზეზი. Ხო, აქ ძალიან დიდი როლი არის, რა უნდა გააკეთოს აი თითოეულმა ოჯახმა. გამოდის, რომ აქ უკვე ოჯახზეა. საქმე თუ როგორ გაუკეთებს თავისი შვილის სამუშაო დღეს, ორგანიზებას, არა? შეიძლება პირველ რიგში პაციენტი რომ მოდის, ვეუბნებით ჩვენ, რა არ შეიძლება. ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს იმას, რომ არ უნდა აწიოს სიმძიმე, არ უნდა იხტუნაოს ცალფეხზე, არ უნდა იდგეს ცალფეხზე. ფეხის ფეხზე გადადება არ არის მაინც და მაინც კარგი. კომპიუტერთან დიდხანს ჯდომა, ჯდომა ძალიან დიდი დატვირთვაა ხერხემლისთვის. სწორი საწოლი უნდა იყოს შერჩეული აუცილებლად. არ უნდა იყოს აი თით მაგარზე, უნდა იყოს თქვა ძალიან მაგარზეც არ უნდა იყოს ბავშვი აუცილებლად 8 სანტიმეტრი უნდა იყოს სირბილე, რომ ეს ფიზიოლოგიური მრუდები, რომელიც ჩვენ გვაქვს, ის უნდა ამოიცოს აუცილებლად. უნდა იყოს თხელი ბალიში, მხრისა და თავის სიცარიელე რო ამოავსოს. უბალიშო წობაც არ შეიძლება. თხელი ბალიში. დიახ. აი ეს არის მაინც წამყვანი, რომ ეს უნდა გაითვალისწინოს, რა არ შეიძლება და რა არის მთავარი, ეს არის მთავარი, შერჩეული და სწორი სიმეტრიული ვარჯიშები, რომ განვავითაროთ კონტური კორსეტი, რომ აღარ წავიდეს წინ თუ არის დარღვევა, თუ არ არის ის. მაგრამ იმ შემთხვევაში მე თუ ვასწრებ აუცილებლად გადაცემის ბოლოსთვის, აუცილებლად ერთ რამდენიმე ვარჯიშის რჩევას გთხოვთ, რომ გვასწავლოთ, მაგრამ ეხლა ორი ზარი გვაქვს ეთერში, მოდით მოვისმინოთ, გისმენთ. Алло. Дех. გამარჯობათ. მე გაწუხეთ 7 წლის ბიჭუნას თაობაზე. აქვს გულკერდის წელის მარჯვენა მხრივი ფიტო ისა სკოლიოზი პირველ ხარისხამდე. მივდევთ სპეციალურ ვარჯიშებს, დავდივართ კიდეც თან, ისიც არის, რა ქვია, მასაჟი და ასე შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით. წყელტერფიანობაც ჩანს და ამავე დროს არის ფეხის თითების, ალბათ დეფორმაცია ქვია ამას, შუა თითი დაჩაგრულია, ზემოდან გადმოდებული აქვს აქედანაც და იქიდანაც მომდევნო თითები. ერთ ფეხზე მეტად, მეორეზე ნაკლებად. ეხლა ეს ბიჭუნა არის თავის ასაკთან შედარებით საკმაოდ მაღალი, ნუ მოძრავიც არის და ძალიან უნდა ფეხბურთი, აი ძალიან ოცნებობს. როგორ შეიძლება ახლა ამ საქმეს ცურვაზეც დავდივართ, ნუ სეზონის მიხედვით უკი გვაქვს საშუალება და გვაძლევს ამინდიც ამპირობებს. როგორ შეიძლება ახლა წარმართოთ ამ ბავშვის დატვირთვა? რა შეიძლება და რა შეიძლება ამ ბიჭუნასთვის? სარგულისხმობ, უბრალოდ ბიჭია და უნდა. კარგი, თქვი ბატონო, გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე და მეორე ზარიც არის ჩავიწეროთ, გისმენთ? აბი. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო, ეკადა მანენა, თქვენზე ვარჯიში ამაგრებს თუ არა ზურგის კუნთებს? და რომელი ასაკიდან შეიძლება დაიწყოს ბავშვმა ვარჯიში დღესდღე? კარგი, დიდი მადლობა, აუცილებლად გიპასუხებთ ამ კითხვაზე. მოდი პირველ შეკითხვას უპასუხოთ ჯერ. 7 წლის ბიჭი პირველ ხარისხამდე გამრუდება, წელტერფიანობა, თითები აქვს ერთმანეთზე გადამჯდარი ფეხზე და უნდა ფეხბურთი. რა ურჩიოთ? ურჩიოთ მოემზადოს ფეხბურთისთვის. ანუ თუ ძალიან, ანუ 7 წლის ბიჭისთვის ყველაფრის დაძლევა შეიძლება. რასაკვირველია, შეიძლება. თუ პირველი ხარისხამდე სკოლიოზი აუცილებლად, როგორც თქვა მშობელმა, თუ ვიც დაგვირეკა, კარგია რომ ავარჯიშებენ, კარგია რომ მასაჟს უკეთებენ. ოღონდ ტერფთან დაკავშირებით მე ორთოპედთან ავიღებდი კონსულტაციას. აკროსუპინატორია აუცილებლად და შეიძლება თითებს შორის კიდე საფენები იყოს საჭირო. სხვა შორის ტერფის გამოკვლევა დასაშვებია ეხლა, როგორ პლანტოგრამაზე დიახ, როგორ ნაწილდება დატვირთვა, ეტყობა ის ორი თითი ამას ჩაგრავს, იმიტომ რომ თვითონ მეტი დატვირთვა აქვს და იქ ნაკლებია. აუცილებლად ისინი უნდა გაიშალოს და შუაში სილიკონის ჩასადებებია და ის შეიძლება ახმანონ. მოკლედ ფეხსახლში იაროს ფეხის წვერებზე. ფეხის წვერებზე გინდა არ გინდა ეს თითები დაშორდება ერთმანეთს. თან დაშორდება და თან ეს თაღიც ჩამოშალდება. ასე ზოგადად დისპლინის წყალტერფიანების დროს ისედაც კარგი იქნება კიდე წვივის კუნთების სტიმულაცია. იმისთვის რომ გამაგროს და ტერფის საფეხის ფეხის წვერებზე სიარული მაგასაც ხოდაშერს ამაგრებს. ფეხის წვერებზე, ფეხის კიდეებზე, კუსლებზე, ანუ დატვირთოს ტერფის წორად.
da titeb shori supinatoris chaudona titeb shori silikonebi es kho kho rat sheikhaba gamagreba zogadat rats tvkit sheileba aminomshavebis mitsema damatebit da chuin fizikuri metodebi samkurnalo vardishebi ai izometri ara dazogviti ara dazogviti unda davtirtot ro ekhlave rats sheizleba rakhan pirveli kharishamdia ana tan tanadobis dargova ese ki meti shansi gvakro artavides in da gastordes talien kargi da tsheni tsheni romeli asakida da ra shemtkhovashi sheizleba me magaltat megona ro qvela shemtkhovashi kargia vinaidas tsheni zi khar gastorebuli zugi kichirav sorat ese ki pirveli kharishis dros zogadat qvela pirvelis kharishis dros sheizleba tanadobis dargovis dros sheizleba მეორე ხარისხის სკოლიოზის დროს თუ არის წელის სკოლიოზი და არის თან მეორე მალაზე როტაციო ოდნავ ანუ შემობრუნებული ოდნავ მალა მაშინ ჯობია რომ ცხენზე არ დავჭდეთ ანუ აუცილებლად და მხოლოდ მეთოდისთან აუცილებლად ექიმის კონსულტაციიდან და შემდეგ აუცილებლად ეს არის როგორც თქვენ ძალიანში უფრო რეაბილიტაცია არ არის საშიში და ისე უბრალო ვარჯიშები საკუთარ თვითონ თვითონ რომ აიღოს ბავშვმა თქვა წიგნიდან ან კომპიუტერიდან ის ვარჯიშები უფრო არის ქნება საშიში ვიდრე ბრმათ რომ მივიდეს და გაუგიარო ცხენი კურნავს და ადგეს და დაჭდეს არავითარ შემთხვევაში საშიში შემთხვევაში მხოლოდ ექიმის კონსულტაცია ორი სიტყვით მინდა გითხრათ რომ რაი თერაპია საქართველოში საკმაოდ მაღალ დონეზეა ჩვენ ვართ საერთაშორისო ორგანიზაციის წევრები ბატონ დიტო წვერავა ჩვენი გამზრდელი მასწავლებელი არის ამ დარგის შემქმნელი საქართველოში არა მარტო საქართველოში და არის ცენტრი სადაც შეუძლია და მიიღოთ ამის კონსულტაცია სად უნდა მივიდნენ მაინც მოდით თქვა არა ეს კონტო მეკასაც ძლია ეკა ძალიან გამოცდილია გვაქვს კიდე რა იმედი იგი ჯანმრთელობისა და რეაბილიტაციის ცენტრს უნდა მივიმართო ბატონო მაქა შეიძლება საგარეჯო ჟანეთ რომ იცით რა მე დავინტერესდი ხო შეიძლება ისე გამოდის მაგრამ კლინიკა მეცი ხო სადაც ასევე შეუძლია და ექიმებიც არიან ორთოპედებიც არიან ორთოპედიც ყავს რეაბილიტოლოგიც არის და მეცა კიდე კოლეგა გვაქვს სურათის გადაღებაც შეიძლება ყველაფერი შეიძლება უბრალოდ რა არიცით აი რაი თერაპეს კიდე სხვა ცოდნა ჭირდება და ასეთი სპეციალისტი ბევრი არ ყავს და ამიტომ და ქავთან მანდა ჩვენ სწორად რამდენჯერ გავიმეორეთ რამდენჯერმე სწორად დგომა სწორად დგომა აი რას ნიშნავს სწორად დგომა მაგალითად ბალერინას ზურგი ეს არის სწორად დგომის ზურგი თუ როგორ უნდა განსაზღვროს შობელმა მისი შვილი სწორად დგას თუ არა ესე იგი უნდა ბავში იდგეს აუცილებლად ორი ანუ ბალერინას ზურგი კარგი ზურგია იცით რა ხანდახან ის ძალიან ბრტყელია მოთოლად ის არის ბალერინას ზურგი ისე და როგორ გავიგო ჩვენი შვილი აუცილებლად ორივე ფეხზე თანაბრად უნდა გადანაწილდეს სიმძიმის ცენტრი ანუ გაშალოს ფეხები როგორ შეხედოს ხო არა გააკეთოს ხო დი ცოტა უნდა იყოს მხრების სიგანეზე უფრო ნაკლებად რა თქმა უნდა ცალფეხზე არ შეიძლება დგომა ანუ ორივე ფეხზე მკერდი აწეული მუცელი შეწეული და ნიკაპი დაბლა დაწეული არა მაღლა დაბლა დაწეული კეფიდან თითქოს რაღაც გვექაჩება აი ესე და იყოს კერდის კედასიოსნიკაბი და ეს არის სწორი ზურგი ანუ სწორი დგომა სწორი ჯდომასაც დიდი შობელი როგორ შეამოწმოს ხო მის შვილს აქვს თუ არა რამე გადახრა კედელთან დააყენოს და შეეცადოს რომ მიეყვნოს სამი წერტილით ეს არის მხრები ხრებეჭები ისა ბეჭის ზურგი ბეჭის ხრები უკან სადაც გამზნეკილია საჯდომები ხრები რო აქვს ჩვენ შვილს საჯდომის უნდა ეხებოდეს ეს და ქუსლი. ესე იგი კეფა? კეფა არა. არა? ბეჭის ფრთები. ბეჭის ფრთები, დუნდულები და ქუსლები. თუ ამას თავისუფლად აკეთებს, ესე იგი მას არ აქვს წორი აგებულება. თუ რომელიმე წერტილს ვერ ახეთს. თავი შეიძლება ამ დროს წინ გადასულიყო. თავი ჩაულებრივად უნდა ეჭიროს ამას ხორი გერმანული ჰორმონი. ესე იგი ზურგი, თეზოების, დუნდულები და ქუსლები. ბეჭის დუნდულები და ქუსლები. და თუ ბავშვს არ უჭირს პრობლემა? ასიმეტრიული მხრები არ უნდა კონდეს. ამ დროს გამოჩდება კიდევაც. დიახ და ესე იგი დედა ბავშვს პირველ რიგში როგორც თქვენ ბრძანეთ უნდა ასწავლოს სათამაშო სწორად აღება ხელში, არა თავიდან ასე, იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან ხშირად გამიგია რომ მოზრდილობაში ადამიანმა ასწია ტვირთი და გამოუვარდა დისკი. აი რა შეცდომა ხდება ხოლმე ამ დროს, სად არის აქ შეცდომა? აი ერთი იმას გიპასუხებთ რომ ბავშვს ასწავლოს სწორად აწიოს ტვირ სათამაშო, ეს ნამდვილად ფანტასტიკის სამყაროდან არის. მოზრდილს კი, როცა უკვე 25 დროზეა მითუმეტეს პირველად შეაწყო, იმას შეგვიძლია უნდა ჩაიმუხ ჩაჯდეს მუხლებში, არ მოიხაროს წელში, მიიკრას ტვირთი მკერდზე და ადგეს ფეხებით. ეს არის სწორი ტვირთი. ბავშვებს ვასწავლოთ ძალიან გთხოვთ ხოხვა,
Sub at arobidan, ai rvat vidan, pa ușma unde dai spus cohua sau cuaro. Ei tu gahota, ce nu arce ti șuli șuli, izule bitice, si tatu e izule. Italiene, toba, ragața motivația ce problema. Motivația ce e deba, de da unde da de șors. Saci meli da aici roșu. Ici ujgu nosi, ici ujgu nosi, gada brunde, bada gada sus. Roici, roici, masșia, da saci meli ca ta. Argeta, ai hlačuani, hmis regisorit zguehot, zeba zalien, co da drudak, ce to, urcu zdani mate, to ogont, raime vargișe, bi goasta, uleto, romelic, hoela vargișe, kad cu ebzare, tro, hoela vargișe, arșe ileba. Magalitat ne vnaho internet, ci anțigni, da, se spontanura davat, se bino ce bataras vargișe, bi arșe ileba. Hodot metodis, specialist, magram, hoari, zrahat, sabazi, so, hoela satus mi sa rebi vargișe. Cam domana, e ca ari mag specialist, da, ce s-a înșinat, mă cucu, magram, e trahat să svit, cu copiti. Sunt olidanți, am odgomis șemdec, tilit, gaizmoron, paușul, tide, maho, persen, dați olist sinați, gaizmoron, dați sa nu gaci, mon, hehehe, dați sa dați sa nu ise. Tehor, am denime vargișie ca. Tiritadi vargișebi aris, zurgzeț olist dros, muclis, presebi, anu pehebi smozraubi togon, modit racicia, nu prosore, tihnivat, odot, velosipedi, macratele. Gamrudebi za skoliozi stavi da nasazilba muclis presis vargishebis autsilebat qola kunti ertmanetan aris dakavshirebuli zurgzetsolis dros muclis kuntebi unda gavazlerot anu velosipedi makrateli dia kho orive pekhis ertat mokhra mucelzetsolis dros kide es mertskhali kvia pisunia am vargishebs ase 4 pekhze da ukan chajdomit am dros titkmis gadgertuli gadzures titkos sadgats titkos ragatsis ragatsis kveshunda gadzures bavshi da es ari kata Შობელთა სკოლის სპონსორია ჰუმანას საბავშვო პუდინგები და რძიანი დესერტები. დამზადებულია 100% გერმანული, არა გენმოდიფიცირებული ნედლეულისაგან. ჰუმანა, მუდამ ბავშვის სიყვარულით. Шобелта школа.